სავაჭრო-სამრეწველო პალატა დამოუკიდებელი საჯარო სამართლის მქონე იურიდიულ სტატუსს იბრუნებს. ბიზნესგაერთიანებისთვის 2005 წელს ჩამორთმეული უფლებების ხელახალი დელეგირების მზადყოფნას მთავრობა გამოხატავს. პალატას, რომელიც 15 სამეწარმეო ასოციაციას აერთიანებს ქვეყანაში ბიზნეს სექტორის განვითარებისა და ხელსეწყობისთვის, უკვე მზადაქვს ახალი სტრატეგია და სამწლიანი სამოქმედო გეგმა, რომელიც მინისტრთა კაბინეტის მიერ ახლო მომავალში დამტკიცდება. დღეს სავაჭრო-სამრეწველო პალატაში საბჭოს წევრების სტატუსით მცირე და საშუალო მეწარმეთა ასოციაციაც გაერთიანდა, რომელიც ამ სეგმენტის წარმომადგენელთა უფლებებს დაიცავს ახალ რანგში განხორციელებს. გაერთიანებას ახალი ვიცე-პრეზიდენტიც ჰყავს, კახა ბაიდურაშვილის უფლებამოსილებებს ამიერიდან ბიზნესმენი ლაშა ჩხენკელი შეითავსებს. იმ ტრენდიდან, ასე ვთქვათ, ყოველ შემთხვევაში ოქტომბრიდან რაც მოდის, გრძნობთ, რომ მთავრობა ცალსახად დაინტერესებული იყო პალატამ გააგრძელოს დამოუკიდებელი საქმიანობა, ის მართლა გახდეს იმ ფუნქციის მატარებელი, როგორც არის ბიზნესის სახლი პრაქტიკულად, სადაც ბიზნეს ექნება საშუალება საკითხების დაყენების, ექნება საშუალება ამ საკითხების მსჯელობის და რეკომენდაციების შემუშავების, და მთავრობის მზაობა ცალსახად იკვეთება, რომ ესეთ რეკომენდაციების შემთხვევაში მათ აქტიურად იმუშაონ ჩვენთან ამ პრობლემატიკის აღმოფხვრას. პალატა უნდა შედგეს თავის სრულფასოვანი ფუნქციონირებისათვის. ბიზნეს საზოგადოებამ და ბიზნეს წრემ უნდა მოახდინოს კონსოლიდაცია იმ დამოუკიდებელი ორგანოს გარშემო, რომელსაც კანონით აქვს დელეგირებული ფუნქცია ეკონომიკის ხელშეწყობა ბიზნესის მხარდაჭერის გზით. მოუწოდებ ყველა ბიზნეს ასოციაციას, ყველა ბიზნეს გაერთიანებას და მათ შორის დამოუკიდებელ კომპანიებსაც, რომ მოვიდნენ სავაჭრო-სამრეწველო პალატაში, მოვიტანონ თავიანთი კონკრეტული წინადადებები, იდეები, გულისტკივილი, მოსაზრებები, რაც მათ აინტერესებთ. აქ ყველაფერზე მოხდება მსჯელობა, განხილვები და პალატა შესაბამისად მოახდენს კონკრეტული პროექტების, პროგრამების შემუშავებას, რომ ბიზნესისთვის აუცილებელი საკითხები გადაწყდეს და დარეგულირდეს. ჩვენ წევრები მაქსიმალურად ვთქვით, რომ სავაჭრო პალატის ხელმძღვანელობას ხელი შეუწყოთ და ამ შემთხვევაში მის თავმჯდომარეს ხელი შეუწყოთ, რომ მან მაქსიმალურად შეძლოს იმ პოტენციალის ამუშავება, რომელიც სავაჭრო-სამრეწველო პალატას გააჩნია და ეს პოტენციალი ნამდვილად აქვს.